მოდი ჩვენთან, მარტივად გასწავლი ქართულს. გამარჯობა ჩემო ძვირფასო. დღეს კიდევ შევხვდით ერთმანეთს და ახალი ასო უნდა გაგაცნო. ეს ასო გახლავს ბ. ბ ასო იწერება ორ უჯრაში. ბ ასოს დასაწერად საჭიროა ზედა უჯრის მარცხენა კუთხიდან გააკეთო პატარა ტალღა და ჩამოუშვა უჯრის შუაში სწორი ხაზი. ბ ასოს მეორე ნაწილი არის წრეწილი, რომელიც უნდა შემოხაზო შუა უჯრაში, მესამე წერტილიდან თანმიმდევრულად. კიდევ რამდენიმე ლამაზი ასო დამრჩა შენთვის საჩვენებელი, ამიტომ დამელოდე. გაინტერესებს მსგავსი ვიდეოები? მაშინ დააჭირე ღილაკს ხელი ახლავე და გამოიწერე ჩემი YouTube არხი.